მოგესალმებით, ბით ტიაჯიზე. პეტრე კვარაცხელია იგივე მამა პეტრე კოლხი რამდენიმე თვის წინ საპატრიარქომ დასაჯა და მღვდელმსახურება შეუჩერა. მისი საკითხით 3 თებერვალს კომისიის ხდომაზე იქნა განხეული. მაშინ კოლხი ამბობდა, რომ ქონდა სია, ვინც გამუდმებით შეურაცხყოფას აყენებს მას და აპირებს ეს სია ეგრეთ წოდებულ ზნეობრივ კომისიას გადასცეს. სია მაქვს, ვინც გამუდმებით ლანძღავს მთათხავს შეურაცხყოფას აყენებს და არ მიყენებს მკვდარ და ცოცხალს. ამ სიას გადავცემ ზნეობრივ კომისიას. იმედია გამოიჩენენ ჰუმანიზმს და მათ შუამავლობით ბუდიშაც მომიხდიან, ამბობდა პეტრე კოლხი. ამჯერად პეტრე კოლხი მძიმე დაავადებას ებრძვის და მასზე საუბრობს. ოპერაცია დამჭირდა, 20 დღის წინ გაუსაძლესით კივილი ვიგრძენი, ფეხზე ვერ ვდგებოდი, ვქვავდები ხშირად, არაფერი მესმის. ვემზადები ქიმიოთერაპიისთვის, გადავიპარსე თავი, აღნიშნა პეტრე კვარაცხელიამ. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.